მეგობრებო, მოგესალმებით და დღეს მინდა ჩავატაროთ ვებინარი, რომელიც შეეხება სახსრებს ზოგადად თვითდიაგნოსტიკაზე. მინდა გაგესაუბროთ, რომ თქვენ თვითონ მიხვდეთ, როცა უნდა მიხედოთ თქვენ სახსრებს და ჩამოვასახელებ იმ პროდუქტებს, ხო, რომლებიც საერთაშორისო დიეტოლოგთა ასოციაციის მიერ ასე ვთქვათ ნახსენებია იმ კონტექსტში, რომ ისინი უფრო აძლიერებენ სახსრების დაავადებებს და რომ ის ამოვიღოთ ჩვენი რაციონიდან. რასაც მე ვაკეთებ, ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ფიზიოლოგიაზე, დაფუძნებული ჩვენს ფიზიოლოგიაზე და არის აბსოლუტურად ნების ყველანაირი წამლების გარეშე და არის მარტო საკვებ პროდუქციაზე, ანუ პროდუქტებზე, იმ კვებაზე, რა რაციონით ჩვენ გვაქვს, როგორი რაციონით ჩვენ გვაქვს და ამას ვაკეთებ ჩემს კოუჩინგო პროექტში დიასფეროში, ვისაც აქვს სურვილი, მოდის და ხდება აი ამ პროექტის მონაწილე და ითვისებს ამ მასალას და ახორციელებს ამ ყველაფერს. მარტო კლასიკური მედიცინის და სწორი კვების მიდგომებით არ შემოვიფარგლები მე ჩემ პროექტში. აქ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ტიბეტურ მედიცინას, რომელსაც მე ვიყენებ დიასფეროს ფარგლებში და ასევე აი ამ ტიბეტური მედიცინის რაციონის გაწერით და ტიბეტური მედიცინის ენერგიების დაბალანსირებით, ხო, ჩვენ ვაღწევთ შედეგს ამა თუ იმ რაიმე პრობლემაზე, ან პროცესზე, რომელიც აწუხებს ამა თუ იმ ადამიანს. ეს ტიბეტური ტრაქტატის, ტიბეტური მედიცინის ტრაქტატს მე ვთარგმნი უკვე რამდენიმე წელია და უნდა გაგაფრთხილოთ, ბოდიშს მოვიხდი, რაღაც ჩვენთან ცუდი ამინდია და შეიძლება უცებ გავითიშო იმ იქიდან ქსელიდან, აი ახლაც მცდელობა იყო, მაგრამ იმედია მოვასწრებ. უბრალოდ რაკიაცაძე დავნიშნე, თორე ცოტა ადრე ჩავატარებდი. იმედია დამაცდის ამინდი და არ გამეთიშება დენი. და რამდენიმე წელია მე ვთარგმნი ამ ტრაქტატს და აქედან გამომდინარე მე ძალიან აქტიურად იყენებენ ჩემი დიასფეროს ჯგუფის მონაწილეები აი ამ ტიბეტის მედიცინის რაციონს და ენერგიების მიხედვით აბალანსირებენ აი ამ ყველაფერს. და მოდით ახლა ჩვენ დავიწყოთ თვით დიაგნოსტიკით, ხო? მე არ ჩამოგისახელებთ არანაირ კლასიფიკაციებს, არანაირ იქ ეტაპებს, არანაირ სტადიებს. ეს არ შედის ჩვენს არეალში. ჩვენ მარტო ვაკეთებთ იმას, რომ სწორი და დაბალანსირებული კვებითი რაციონის შერჩევით და პროდუქციის და ენერგიის დაბალანსირების შედეგად მივიღოთ შედეგები. და ეს სტადიები და ეს ყველაფერი, ხო, ну ზოგადად არ არის აი ამ ფორმატში განსახილველი. სანამ დავიწყებდი თვით დიაგნოსტიკის სიმპტომების ჩამოთვლას, ხო, რაზედაც თქვენ უნდა მიაქციოთ ყურადღება, მე მინდა ზოგადად ვთქვა, რომ სახსრების დაავადება არ არის ასაკობრივი დაავადება. ანუ ეს ასაკში არ ემართებათ მარტო ადამიანებს. ეს გამოვლინება ხდება ასაკში, მაგრამ ის იწყება დაახლოებით 20-30 წლის შემდგომ. Ну, ეს მე ვიძახი ფიზიოლოგიურად, ხო? Ну, თუ იქ რაიმე არ გვაქვს, რაიმე გენეტიკური თანდაყოლილი, ან შეძენილი ნაადრევა და სხვადასხვა დაავადებები არსებობს,
ხო, სახსრების მარტო არტრიტი არ არის დიაგნოზი, ანუ სახსრის ანთება არ არის მარტო დიაგნოზი, ძალიან ბევრი დიაგნოზებია და ჩვენ ამის განხილვასაც არ ვაპირებთ აქ, მე ეს ყველაფერი მაქ ახსნილი დიასფეროს ჯგუფში, ნებისმიერი დაავადება მარტო სახსრების არა და ნებისმიერი დაავადების პათოგენეზი და გამოსავალი ამ ყველაფრიდან მარტო სწორი კვებით და ენერგიების დაბალანსირებით და ვარჯიშებით, ჰორმონალური ფონის ვარჯიშების რეგულაციით, რასაც მე ვაძლევ ჩემ დიასფეროს ფარგლებში. და მე რატო გამამახვილი ამაზე ყურადღება, რომ იცით, ნუ მე ჯერ არ ვარ ასაკში და მე არ მაინტერესებს ეს თემა. ესე არ არის, იმიტომ რომ აი ამ თემას ზუსტად და სახსრების თემას უნდა მივაქციოთ ყურადღება მთელი ჩვენი ცხოვრება და დავიწყოთ ცოტა ნაადრევი ასაკიდან ამაზე ზრუნვა. იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზმს აქ ასეთი მიდგომა, რომ ზოგიერთი რაღაც პათოლოგია ვლინდება ძალიან გვიან. და რატო? იმიტომ რომ სხვადასხვა ორგანოს აქ რეზერვი იმის, რომ მაქსიმალურად იმუშაოს დატვირთვით, რომ არ გამოავლინოს ესა თუ ის სიმპტომატიკა და როცა უკვე ეს დეკომპენსაციაში მიდის და ზღვარზეა, ხო, მერე მოდის ის რაღაც კომპენსაცია, რაღაც სიმპტომატიკა და რაღაცების გამოვლინება. მაგალითად, ტიბეტის მედიცინის მიხედვით, ხო, თირკმელს თუ რაიმე პათოლოგია აქვს, ჩვენ მაგას ვერ ვიგებთ, სანამ თირკმლის რეაგირება და ფუნქციონირება არ დაეცემა 30%-ამდე. თირკმელა ზოგადად აქ ძალიან დიდი დატვირთვა, ნუ როგორც პირდაპირი გაგებით, ასევე ფიზიოლოგიური თვალსაზრისით, ასევე ტიბეტური მედიცინის თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე იგივე ტიბეტის მედიცინის თვალსაზრისითაც და კლასიკური მედიცინის თვალსაზრისითაც, აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა მოვეკიდოთ აი ამ ორგანოს და უნდა, იცით, ახლა მე ესეთი ხატოვანი სიტყვების და იმეების ეპითეტების თქმა არ მინდა, რომ უნდა მივაქციოთ ჩვენ თავს ყურადღება და უნდა ნახოთ, რას ვჭამთ და რას არ ავჭამთ იქ მაღაზიებში, უნდა ასე ვთქვათ, მე რასაც ჩამოვთვლი, ხო, რასაც გეტყვით, უნდა მივაქციოთ ყურადღება იმ ეტიკეტკებს და ასე შემდეგ. იცით, ეს ყველაფერი თუ ადამიანი ნორმალურად აზროვნებს და უნდა რომ იყოს ზოგადად ჯანმრთელი, ამ რაღაცებს უნდა მიაქციოს ყურადღება. მაგრამ ეს 1 და 2 და 3 თვით და 4 თვის მუშაობის შედეგად არ ხდება, ხო? ეს არის ყოველდღიური, ცხოვრებისეული ყოველდღიური მუშაობა თქვენ თავზე, რის შედეგადაც მე აი ეს ყველაფერი მე ავტომატის რეჟიმზე მოდის და უკვე გინდა თუ არ გინდა თვითონ ორგანიზმი ითხოს იმ დისციპლინას, გინდა თუ არ გინდათ, ხო? ის ორგანიზმი ითხოს იმ სწორ მიმართულებას კვებაში და იმ ნორმალურ პროდუქტებს, რომელიც უნდა მიიღოთ. და თუ დაუშვათ, იცით, რომ ის რაღაცა ცუდია, ხო, და ერთხელ და ორჯერ ამის დაფრკოლება გააკეთეთ და გადალახეთ ეს და აღარ მიირთვით და გაათვიცნობიერ, თავარი არ გათვიცნობიერება, ხო? მე ჩემი წონის დაკლება ფიზიოლოგიურად მე მაგ იქ ჩაწერილი მასტერკლასი, სადაც მე კვების ფაზებს ვასწავლი. და აი ამ კვების ფაზების გათვიცნობიერების შედეგად, ხო, ადამიანი უკვე ხვდება თუ რა და როგორ უნდა მიიღოს, ან რა საკვები უნდა მიიღოს და ეს მე უკვე მოდის ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი ავტომატზე მოდის. ანუ მე რას მინდა გაუსვა ხაზე, იცით, რომ ჩემ საკოუჩინგო პროექტში დიასფეროში ნებისმიერი ვინც კი არის, ის მუშაობს თავის თავზე. თუ არ მუშაობენ, ისინი ტოვებენ ჯგუფს და ტოვებენ ჩემ პროექტს. და ესეთები უკვე მოხდა. რატო? მე არ მინდა ადამიანები, ვინც უბრალოდ მისმენენ და არ აკეთებენ ქმედებებს და არ მუშაობენ თავის თავზე, იმიტომ რომ მათ მიაქვთ ჩემი ენერგია, ჩემი რესურსი და მე შემდგომ ჭირდება ჩემ თავზე მუშაობა, რომ მე ეს ყველაფერი აღვიდგინო.
გესმით და ეს საკმაოდ ძალიან შრომატევადი საქმეა. Ანუ ესე არ არის. Მე ყოველ ვებინარში თუ აკვირდებით, ვაფიქსირებ მიღება გაცემის რესურსს და აი ამ ბალანს ენერგიების. Თუ ეს არ ხდება, ნუ მე ადრე არ ვიყავი ესეთი მკაცრი, მაგრამ ნუ ცხოვრება მოიტანა ეს ყველაფერი და მე ახლა ამას ვაკეთებ და არანაირი ასე ვთქვათ ის არ მაქვს, ხო, ვინც არ მუშაობს ჯგუფში, ის ტოვებს ჯგუფს. Da, როგორ არ მუშ რით ვიგებ თუ არანაირად, ნუ ჯერგეთ მე სტატისტიკა მაქვს ჯგუფში და მე ვხედავ და ვინ რას აკეთებს. Მე ვიცი, ჩვენ ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს. Ჯგუფში ვუზიარებთ ერთმანეთს, აი იმ ვებინარებს, რომელსაც მე ვატარებ, 600-მდე ვებინარი მაქვს ჩატარებული წელიწად ნახევარში, ხა წარმოიდგინეთ რა ხელა მასალა მაქვს დიასფეროში განლაგებული და ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ ვიხილავთ აბსოლუტურად ყველა საკითხს, რაც კი რამე შეეხება ჩვენი ცხოვრების სფეროებს, არა მარტო წონის დაკლებას და არა მარტო რაციონს, ხო? Და აი სახსრების თემა ძალიან კარგად არის განხილული. პრაქტიკულად მე თუ შემეკითხებით კლასიკური მედიცინის გადმოსახედით, მე ვერაფერს ვერ ვხედავ ისეც ჩასაჭიც, რომ რაც დააბალანსირებს და ზოგადად უშველი სახსრების პრობლემას. არის იქ რაღაც ნიუანსები, კვებიდან გამომდინარე, მე ყველაფერს კვებიდან გამომდინარე და რაციონიდან გამომდინარე ვიძახი, თქვენ არ გეგონოთ, მე რაიმს, მე საერთოდ წამლებზე არ ვსაუბრობ. ეს თემა დახურულია ჩემს დიასფეროს პროექტში. მარტო კვება, მარტო ენერგიები და ვარჯიშები, ეგ არის. და მაგრამ ტიბეტის მედიცინის თვალსაზრისით, ხო, სახსრებთან ურთიერთობა და ჩვენი სახსრები რომ სრულყოფილი იყოს, გინაც აი ეს ვარჯიშები, რა ვარჯიშები, ელემენტალური ვარჯიშებია, მაგრამ ეს არის გათვლილი ჰორმონალურ ფონზე. მე ჩვენ სრულყოფილად ვუდგებით ამ საკითხს მიზნობრივად ტიბეტის მედიცინის თვალსაზრისით. Ну, ეს ყველაფერი დიასფეროშია, მაგრამ მე ახლა მინდა სხვა საკითხები განვიხილოთ თქვენთან, რომ თქვენ ელემენტალურად იცოდეთ თუ თვით დიაგნოსტიკა როგორ შეაიტაროთ თქვენ სახსრებთან მიმართებაში და როგორ აღმოაჩინოთ, რომ თქვენ უკვე რაღაც პათოლოგია გეწყებათ სახსრებს. ეს მე ნებისმიერ სახსრებზე ვლაპარაკობ, მარტო მსხვილ სახსრებზე არ ვსაუბრობ, ხო? დაუშვათ, გაქვს თქვენ კისრის ტკივილი. ადიქით დილით, ძილის შემდგომ და ან დიდი ხანია ზიხად კომპიუტერთან, დიდი ხანი მუშაობთ კომპიუტერთან, ან ზიხად ქსოვთ, ან ხატავთ, აი ამის შედეგად უცებ კისრის ტკივილი წამოგივიდათ. ეს პირველი მაჩვენებელი არის და სიმპტომატიკა იმის, რომ შეიძლება აი ესეთი ქმედებებიდან გამომდინარე თქვენ ჩამოგიყალიბდეთ რაიმე პრობლემა სახსრების და ეს უკვე მიზნობრივად, ანუ თუ არის კისრის ტკივილი, კისრის მალების სხვადასხვა პათოლოგია შეიძლება ჩამოყალიბდეს და უკვე თუ აქ ვსაუბრობთ ჩვენ კისრის მალების პათოლოგიაზე და ეს არის ერთი სისტემა და ხერხემლის სისტემა, რა თქმა უნდა, მარტო არ შემოიფარგლება ხოლმე ეს კისრის მალების რაიმე პათოლოგიით და უკვე მეორე გადაცემა მიდის მთლიან ხერხემალზე. Мере თავის ტკივილი და თავის ტკივილი დროს, რასაც არ უნდა სვა, რას არ უნდა დალიოთ, რა წამალიც არ უნდა მიიღოთ, ეს წამალი არ გშველით. ესეც ნიშანდობლივია იმისთვის, რომ თქვენ მიაქციოთ ყურადღება, რომ შეიძლება იყოს რაღაცა პრობლემა სახსრების. ძიმეთ დგებით დილით საწოლიდან, შეზღუდვის შეგრძნება გაქვთ და როცა გადაადგილდებით, რაღაცა დისკომფორტი და ტკივილების შეგრძნება არის. ესეც ზუსტად იმის მანიშნებელია, რომ თქვენ რაღაცა პრობლემა გაქვთ სახსრებთან მიმართებაში. თუ რაღაც პერიოდში უცებ ჩაჯდომის დროს, ან რაღაცა მოძრაობის დროს თქვენ მიხვდებით და გაიგებთ ხმაურს, რაღაც ესეთი ანგრაჭონი ან ესეთი რაღაცა ხმაური სახსრებიდან, ესეც იმის მანიშნებელია, რომ იქ უკვე იწყება დესტრუქციული სიტუაციები და უნდა ამასაც მიაქციოთ ყურადღება. ან თუ გტკივათ სახსრები და თქვენ უკვე იცით დიაგნოზი და მიზეზი ტკივილის. ანუ ეს უკვე გამოხატული არის, ხო? რატო არის აი ესეთი ტკივილი? ანუ უკვე არის ეს პრობლემა და უნდა მიაქციოთ ამას ყურადღება. არ გაქვთ ენერგია,
მოთენთილები ხართ, გინდათ ხშირად რომ წამოწვეთ, გინდათ ხშირად რომ დაისვენოთ დღის განმავლობაში. ესეც იმის სიმპტომატიკა არის, სახსრების სიმპტომატიკა არის, მიუთითებს, რომ აქ უნდა მივხედოთ სახსრის რაიმე პათოლოგიას. მე თან ახლა ხალხზე მინდა გავუსვა, რომ ნებისმიერი დიაგნოზის მე ამას ელემენტალურს გაძლევთ, რომ თქვენ უკვე ყურადღება მიაქციოთ, თქვენ დიაგნოზის დასმის უფლება არ აქვთ. Უბრალოდ ყურადღება მიაქციოთ, იმიტომ რომ თქვენ ადგეთ და წახვიდეთ შემდგომ მე ექიმთან, გადადგათ შემდგომი ნაბიჯი და დიაგნოზის და კვლევების შედეგად უკვე ექიმი დასვამს იმ სრულყოფილ დიაგნოზს. მე გეუბნებით თქვენ, რომ იცით, ძალიან ხშირია ხოლმე ესეთი კითხვები და ესეთი ზარები, რომ აი ამ სიტუაციებთან დაკავშირებით, და ეს ნუ ყველამ იცის, მე ყველას უხსნი, და ჩემო ხალხმა იცის ყველა, მე ყველას უხსნი ის ელემენტალური, რაც უნდა იცოდეს ადამიანმა იმითვის, რომ მე შემდგომი ნაბიჯი გადადგას ამა თუ იმ რაღაც სიმპტომატი კაცი საიდანაც რა სიმპტომიც მოდის. ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ ვერ იცვამთ მაღალქუსლიან ფეხსაცმელს, გეწყებათ ტკივილი, დისკომფორტი, გადაადგილება გიჭით, ესეც მანიშნებელი არის, გინაც არ იყოს ტკივილი, მაგრამ თქვენ ვერ გადაადგილდებით, რაღაცა დისკომფორტია, ესეც იმისი მანიშნებელია, რომ თქვენ გეწყებათ რაღაც პრობლემა სახსრებით. ასევე ესეთი ნიშანდობლივი არის, როცა ადამიანს შუბლზე და ყელის არეში ეწყება ნაადრევი ნაოჭები, ეს მანიშნებელი არის იმის, რომ მას ეწყება დესტრუქციული სიტუაციები სახსრების. ეხლა მე მინდა თქვენ რომ ჩამოგიყალიბოთ, გაგაცნოთ ზოგადი მიზეზები განვითარების, სახსრების დაავადებების განვითარების ზოგადი მიზეზები. არის გენეტიკური მიზეზი და ესეთი დაავადებები და დიაგნოზები ძალიან ბევრია, მაგრამ ეს იგივე უფლება არის ექიმის, კვლევების შედეგად ეს დაისმება, ეს არის გენეტიკური თუ შეძენილი თუ სხვა გენეზის. ასევე ნებისმიერი ტრავმა, რაც კი თქვენ მიგიღიათ, გინდათ ის უბრალოდ ბავშვობაში რომ დავეცემოდით ხოლმე მუხლებზე და რამდენჯერ ქონია ის მუხლები ხო გატეხილი და გადაცვლეფილი, ესეც ტრავმა არის, რომელიც შემდგომ ათეული წლების შემდგომ იჩენს თავს და ის აუცილებლად იჩენს თავს, იმიტომ რომ ესე ყალიბდება, ის არანაირი ტრავმა ხო ისე არ გადის, რომ მე რაღაცა სიმპტომატიკა არ წამოვიდეს. ეს აუცილებელი არ არის, რომ თქვენ ძალიან უნდა აქტიკილეთ სახსრები და თქვენ უკვე დაინვალიდებული უნდა იყოთ აი ამ პათოლოგიით, მაგრამ ის რაღაცა დისკომფორტი ყოველთვის არის. მე ქრონიკული ანთებები, ქრონიკული ანთები, ზოგადად ჩვენი ორგანიზმი არის მატარებელი ქრონიკული ანთების სხვადასხვა შიდა და გარე აგენტებიდან გამომდინარე, რომელიც არის მუდმივად ჩვენში და გარე სამყაროში, და აი ეს ზოგადად ქრონიკული პროცესი ყოველთვის მოქმედებს და შეუძლია რომ ჩართოს აი ეს კასკადი აი ამ დიაგნოზების, სახსრების დაავადებების დიაგნოზების. ასევე კვებითი მგრძნობიარობა, არის პროდუქტები და ასევე ალერგენები, რომელიც პროდუქტის, რომელიც იწვევენ სხვადასხვა ანთებად პროცესს სახსრების, და არის ეს წინა მორბედი აი იმ დაავადებების, იმ სახსრების, ანთებების და შემდგომ დაავადებების, რომელიც მე შემდგომ შეიძლება რომ ჩამოყალიბდეს. ასევე არის დისბიოზი, არის მიზეზი, ასევე არის ესეთი სინდრომი, დაფაცხავებული ნაწლავების სინდრომი. მე ეს ყველაფერი, რასაც მე თქვენ გიყვებით, ყველაფერი თავისი ფიზიოლოგიით და პათოფიზიოლოგიით და პათოგენეზით ყველაფერი აბსოლუტურად განხილული მაქვს ჩემს დიასფეროს პროექტში, რათა იცოდეს ნებისმიერმა ადამიანმა იმ ელემენტალურად, აი თითებზე მაქვს ახსნილი, ასე ვთქვათ, იქ არანაირი იქ ჩაწნობა არ არის ისეთი სამედიცინო ფრაზეოლოგიით და იქ რაღაცა ტერმინოლოგიით და ასე შემდეგ, იმ ელემენტალურად მაქვს ყველაფერი ახსნილი, რომ ადამიანი მიხვდეს არს
იმ გადმოსახედიდან, რა გადმოსახედიდანაც და რა დონეზედაც ის არის განვითარებული, რომ ყველანი არ არიან ექიმები, ხო? და იმ ელემენტალურ ადამიანს, ვინც არ არის ექიმი და მედიცინის მუშაკი, იცოდეს ის ელემენტალური თუ ამა თუ იმ დაავადებას რა პათოგნომიური სიმპტომატიკა აქვს და ან როგორ შეგვიძლია ჩვენ რომ მივეხმაროთ ჩვენ თავს. Mere șemdgom șacari, nu șacari da fructoza, amaze me, nu arbiți, disertație mă gdați erili, alba, ce îmi dies pe roșii, ola nairi tu asa zrisit, ola nairi mecanisme bima, ganhiluli, da, ai ise roi, cert în zimetima, ca se scoate, ola peri ganhiluli, tu ras gviketeps fructoza, tu ra aris gerigeti fructoza, an ra aris glucoza, an ras nishnavs shakari, siskhshi, mati mekanizmi, mati chamoqalibeba, shemdgom insulinis rezistentoba, diabetis ganvitareba, da rogor ushelo chven igive kvebidan da ratsionidan gamomdinare, nu aranaeri tsamlebi chven saertot ახლოს არ ვარ. ასევე თუ არის დისვიტამინოზი, დისბალანსი ვიტამინებისა A, D და K ვიტამინების, ესეც არის წინამორბედი იმისა, რომ შემდგომ განვითარდეს დაავადება, სახსრების დაავადება. ნებისმიერი ინფექციები, ნებისმიერი აუტოიმუნური დაავადებები, ესეც არის მიზეზი იმის, რომ განვითარდეს სახსრების დაავადება. ასევე დისბალანსი ორი მჟავებს შორის, რომლებსაც ჰქვიათ ომეგა 6 და ომეგა 3. ომეგა 6-ზე და ომეგა 3-ზე მე ძალიან ფართოდ მაქვს ეს ყველაფერი ახსნილი, თუ სად თუ რა პროდუქციაში შედის ან ომეგა 3 და ან ომეგა 6, ან რას წარმოადგენენ, რა ბალანსით უნდა მივიღოთ ის ჩვენ კვებით რაციონში და საერთოდ რას აკეთებენ ესენი ჩვენს უჯრედში და ჩვენს ორგანიზმში. ანუ მათი დისბალანსი ჩვენს ორგანიზმში ასევე იწვევს აი ამ სახსრების პრობლემას. ასევე ჩვენი პირველი ხერხემლის პირველი მალა არის ძალიან მგრძნობიარე. გამომდინარე იქიდან, ძალიან მალალია, ანუ სათუთია ძალიან. და თუ ჩვენ გვაგ დატვირთვა, დატვირთვა ეს იგივე არის, რომ დავუშვათ ის 10 და 12 საათი ინტერნეტისთან გაატარეთ, შემდგომ მერე იწყება სხვადასხვა დესტრუქციული გადახრები და პათოლოგიები ხერხემლის და ამაში იღებს მონაწილეობას აი ეს ძალიან სათუთი პირველი მალა. ხო, მე იმიტომ რომ მას არ აქვს სხეული და ამიტომ ეს ესეთი ის არის და თუ დაუშვათ ტრავმები ქონიათ ის თავის ტრავმები ან მიგიხლიათ თავი ან უცებადი აი ესეთი წრიული მოძრაობა არ შეიძლება კიდე მე ამას მინდა რომ ყოველთვის ვუსვამ ამას ხას როცა აკეთებთ კისრის ვარჯიშებს აი მე მაქვს ესეთი ჰორმონალური ფონის დასაბალანსირებელი ვარჯიშები კორტიზოლთან მიმართებაში ხა კორტიზოლზედაც ვიტყვიეთ რო სიტყვას აი ზუსტად მივედი იქამდე, მაღალი კორტიზოლი, ხო? და ეს რა არის? ნუ კორტიზოლი ჩვენ ზოგადად ვიცით, ნუ კორტიზოლზე საერთოდ ძალიან კაი მასტერ კლასიც მაქვს ჩაწერილი და ძალიან ბევრი გვაქვს ამაზე ნასაუბრები, მექანიზმები მაქვს განხილული აბსოლუტურად ნებისმიერი და რა დონეზე მოქმედებს, რომ ის უშლის ხელს იმას კუნთოვანი ქსოვილის განვითარებას და ზრდას მომატებული კორტიზოლი და მყესების აღდგენას და კორტიზოლი ეს არის ჰორმონი რომელიც გამოიყოფა თირკმლისა და ჯირკვლიდან და არის სტრესის ჰორმონი და კიდე ძალიან ბევრ სხვადასხვა დაავადებებს ასე ვთქვათ უშლის ხელს და იგივე
Simsucnes, ertetii mizezi ariste, zang, argatagua ganghilului, ciuen, da, vici trugur mouarot, amas, schoada schoa, avardișe bidan gamum dinare, ic energie bis da balansire bidan gamum dinare, tibeturi medicinii dan, imiraționis dan gamum dinare, tu aras gubri, baciun tibeturi medicina, da, zalien aset cu mraval perovnatari, se scola perigașul dies peroși, ho, ai am ola pris da mușaveba, da, nu. De geune bitronu es araris, nu diasperu araris, ragat șevardi de gamu varti, se tu cat ho, diasperu aris ist kvenit schovreba, sadast kvenit schovrob, sadast kvenit avlopta, am avli ședicat, kvenit avze, am olapes agetepta, tan am olapes ese, agurdebita hedaut im unic alur ședicat, sasa ciun vihrept, im to zalien mraval peruvania, diasperu dat oila arcuia, diasperu, marloba. Chem gogoeps diasporos monatsileps vins es saheli sheuchies chem sakouchingo proekts aseve dargueva imis dzilis da fiziologiuri bioritmis dargueva dghegamis dzilis dargueva ik hormonaluri fonis disbalansi imtoro hormonebi romlebits monatsileobas igeben dzilis protsesshi ეს ზრდის რისკს სახსრების ანთების და კორტიზოლიც უკვე ვახსენე იღებს მონაწილეობას აი ამ ძილის პროცესში, ხო? ეხლა თუ თქვენ სუ არ გძინავთ და დისბალანსში ხართ, კორტიზოლი რა თქმა უნდა მან ნუ მომატებულია და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი წინამორბედია აი ამ დაავადებების განვითარებისთვის. Nu, ეხლა arăsul რაციონი da, disbalansi raționii, im sami ძირითადი კომპონენტის რაზედაც არის bazirebuli, რაზედაც არის ჩვენი რაციონი. Ho, nu, es aris, ცხიმები, ცილები და ნახშირწყლები, რასაც ჩვენ დიასფეროში სპეციალური მიდგომით და სპეციალური რაციონებით და ყოველდღიური კონტროლით და თავის თავზე მიარა, ყველა აკონტროლებს თავის თავს. Მე იქ ვარ ინსტრუმენტი, რომელსაც ცუდი სიტყვა გამოდის, ხმარებაში ვარ და ასე ვთქვათ, რომელსაც იყენებენ როგორც უნდათ, ანუ ეს ჩემი ცოდნა გამოიხატება აი ამ კონტექსტით ვიძახი, მე იქ ვარ ინსტრუმენტი, ყველა მუშაობს თავის თავზე. Მუშაობს თავის თავზე და თან კითხვა პასუხებით და თან ყოველდღიური ჩართვებით და ყოველდღიური ვებინარებით, აი ესეთი მუშაობა არის. Ანუ იქ არავინ არავის ძალით არიჭერს, ვისაც უნდა იქ არის, ვინც არ მუშაობს თავის თავზე. Მე დროთა განმავლობაში ბუდის სუხტი და მემშვიდობები, იმიტომ რომ უნდა, ნუ მე ასე ვთქვათ, მუშაობა მინდა. Მე თვითონ არ შემიძლიან ესე. Მე თუ ვაკეთებ საქმეს, მე უნდა დავინახო იმისი შედეგი, ხო? Და ისე უბრალოდ აი მოიცადე დღეს მოусმე და ამას ხვალ გავაკეთებ და აი მოიცა ხვალი მოусმე და 1-2 სამკვირაში ამას გავაკეთებ, ესე არ ხდება ცხოვრება. იმიტომ რომ დიასფეროში არის გაწერილი ჩვენი ცხოვრების რითმი. Თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ? Ტვებიდან გამომდინარე, ურთიერთობებიდან გამომდინარე, ჩვენი ენერგიების დაბალანსირებიდან გამომდინარე, ბიზნესიდან გამომდინარე, მატერიალური უზრუნველყოფიდან გამომდინარე, აი აბსოლუტურად ყველაფრიდან გამომდინარე, ეს არის ცხოვრებისეული სკოლა. გოგობა ბუდის მოიხდი, თუ უცებ გაითიშა, ხო, მე ჩავერთვები ისე. აქ რაღაც მიჩვენა. Და ამიტომ ეს ძალიან ფართოდ გვაქვს ეს ყველაფერი განხილული. Da, ai am sami componente is shertsqma da autsileblat migeba amisa es aris autsilebeli nebismieri stori da dabalansirebuli qvebis dros rats aris chota shevekhebi ekhla imas rats aris dietebi uk mepçqalebshi vizaxi rasats izaxian imetoro sitqva dieta saertot tavis autentoroba daukarges am sitqvas kho დღევანდელი გადმოსახედით აი ბჭყალებში დიეტა რასაც აქვს, საერთოდ არ არსებობს არანაირი დიეტა და არანაირი სწორი კვება რასაც ეძახიან დიეტებს ბჭყალებში, იმიტომ რომ კვება უნდა იყოს ფიზიოლოგიური პროცესებიდან გამომდინარე, ანუ ჩვენი სრულყოფიდან, სრულყოფობიდან გამომდინარე და ჩვენს ორგანიზმს რაც სჭირდება
evoluțiuri, განვითარების შედეგად, რა მოთხოვნებით ჩვენ ჩამოგვიყალიბეთ და ხო, მილიონობით წლების განმავლობაში ამას ვერ გადავუვალთ. ვერანაირი ი გამოგონილი რაღაც იმ რაღაცა ცილების მომატებით და ცილების ნაკლებობით და ცხიმის ნაკლებობით და ის რაღაცა ანუ მე კიდე ვისაუბრებ ამაზე. Ну, აი არაფერი არ ჯდება ფიზიოლოგიურად. Წონის დაკრება ფიზიოლოგიურად. Ჩვენ ფიზიოლოგიურ პროცესების მოთხოვნის შედეგად, რაც მოდის, მე უკვე ისე აი ამ იმაში რო ჯდებით კონცეფციაში, ხო, ჩემ დიასპოროს კონცეფციაში, მე იმდენად ავტომატურ რეჟიმზე აკეთებენ ამას, ანუ ადამიანი, ნუ გოგოები, ხო, ანუ ვინც მუშაობენ თავის თავზე, რომ ისინი უკვე აღარ აფიქრობენ ამ ყველაფერზე, იცით, იმიტომ რომ უკვე ავტომატში, იმიტომ რომ უკვე ფიზიოლოგიური პროცესებია ჩართული და ის ფიზიოლოგიური პროცესები მოითხოვს იმ სრულ დაბალანსირებულ კვებასაც, იმ სწორ კვებასაც და იმ სწორ პროდუქტებსაც თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ იმ სწორი პროდუქტების მიღების შედეგად, როცა გოგები გძნობენ ხოლმე, ხო, აი იგძნობენ ხოლმე, რომ რა შედეგი მიიღეს, ელემენტალურად რომ შეცვალეს კვებითი რაციონი, ხო? ან ენერგიების დაბალანსირება რომ გააკეთეს და კვება ისე მიიღეს. Ну, ეხლა რა თუნდაც ის რაღაცა ბჭყალებში დიეტები, ხო, როცა ხედავენ თუ რა შედეგები არის და რამხელა შედეგებია. Და კიდე ერთი მისესი არის გლუტენი და მე გლუტენზე ძალიან ბევრი მაქვს ნასაუბრები. ყველანაირ კონტექსტში, ყველანაირ რა თქვა განხილული ეს გლუტენი ჩვენ სიმაში და ეხლა მე მინდა განვიხილო ის, რომ სიმსუქნე ეს პირველი მიზეზი არის, ვინც მსუქანი არის და სახსრების პრობლემა აქვს, ეს არის ზუსტად სახსრების დაავადებების გამომწვევი ძალიან მძლავრი მიზეზი. დღევანდელი გადმოსახედიდან, დღევანდელი არეული ზოგადად კვებითი ტექნოლოგიებიდან, მსოფლიო მასშტაბით რა ტექნოლოგიებიც აქვს მიღებული მსოფლიო მასშტაბით ზოგადად კვებით ინდუსტრიას, ეს არის კატასტროფა. ანუ აბსოლუტურად ყველაფერი ტრენდი განხილულია კვებით ინდუსტრიაში, მორგებულია ბიზნესზე. აბსოლუტურად ყველაფერი. ანუ იმიტომ რომ ესე უნდათ. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მომგებიანი ინდუსტრია. ყველაფერს მოიკლებს ადამიანი, აბსოლუტურად ყველაფერს, მაგრამ კვებას ვერ მოიკლებს. გესმით? ეს არის ძალიან ძლავრე იარაღი ბჭყალებში, რა თქმა უნდა, და ეს არის ძალიან დიდი ბიზნესი. და ნუ ხა მითუმეტეს კიდე თანამედროვე ტექნოლოგიებიდან გამომდინარე, ნუ უშვებიან რაც უნდათ ამ კვებით ინდუსტრიას და ნუ გაუბედურებენ ჩვენ. ძალიან დიდი ხნის წინ მე ეს ამ ყველაფერს უკვე რომ ვამჩნევდი, ხო? ყოველთვის სურვილი მქონდა ხოლმე, რომ მე მქონოდა ისეთი ჯერ კიდევ ყოველთვის ამორჩევადი ვიყავი. ანუ მე ყოველთვის ყველაფერს არ ჭამ ყველგან. ეს იმ თავიდან ამ თავამდე ესე იყო, როცა მაშინ არც კი ვიცოდი არანაირ სწორკვებაზე და არც იყო ამის საჭიროება და არც არავინ არ ლაპარაკობდა ეს 10 წლების წინ გეუბნებით. უბრალოდ მე ინტუიციურად ვგძნობდი ჩემთვის რა იყო კარგი და რა არ იყო კარგი, რას იღებდა ჩემი ორგანიზმი, რას არ იღებდა და იმიტომ რომ მე ბოდიში დამოცელი უნდა ამომივსო, მე მაგას არ ვაკეთებდი ხოლმე. აი ყოველთვის ვიყავი და მე საბოლოო ჯამში ჩემი პროფესიიდან გამომდინარე და მე უკვე დაინტერესება უკვე ჩემი რაღაცა ტრავმული სიტუაციიდან გამომდინარე ცხოვრებაში, რაც დამემართა 5 წლის წინ და აი იმ არსენალით ცოდნისა, რაც მე მქონდა 10 წლების მანძილზე დაგროვილი, აი ამ მიმართულებით, კვების, სწორი კვების მიმართულებით, მე ამ ყველაფერს ეხლა უკვე მიზან მიმართულად, უკვე წლებია ამას უკვე მიზან მიმართულად ვიყენებ და აი ეს კონცეფცია ზუსტად მე ვაჟღერებ აი ამ კონცეფციას, მე რასაც ვაკეთებ და მე ყოველთვის მინდოდა ხოლმე რომ მქონოდა ის ჩემი სუფთა პროდუქტი. არა აქვს მნიშვნელობა დიდი რაოდენობით, არა, აი ელემენტალური ის გინათის მწვანილი მე ყოველთვის მინდოდა რომ მქონოდა ჩემი. და აი ამას მივაღწია ის ელემენტალური რაღაც პატარა რაც
ai rat ovel driuri sacoebi aris, ho, me mi vaxe imastru, ce-i nișromit, is ovel driuri, subta producti, mac, me, da, me, da, în webinare, și mi-tu chiar, me gogoi mai esițian, ro, ahalt els, da, ușat, ho, aginați es bolu ahalit eli, ro, tkat, mi ahalt es, practic, ot, ot, moți procenti, supra ahalit lesam, conda, gașile ce-i producții. Ეს იყო ხორცის ნაწარმი, თო ეს იყო ბოსნეული. Და ამი ძალიან ვამაყობ, იცით? Იმიტომ რომ მე შერწყმულ ვახდინე აი იმ კონცეფციისა, რაზედაც მე მუშაობ ეხლა და რეალში მე ამ ყოველებს მე თვითონ ვახორციელებ. Მე რო ამას არ ვაკეთებდე, გესმით? Მე რო არ ვიყო ჩემ კონცეფციაში, ჩემ კონცეფციაში ჩამჯდარი, ჩემთან არავინ არ მოვა. ინტუიციურად, ენერგეტიკულ დონეზე იგრძნობთ. მე რას ვაკეთებ? Გესმით? Და მე თქვენ რომ მოგიწოდებთ იმაზე, რომ მე თქვია კიდევაც და ზოგს თქვია, რომ იმაზე საერთო ბინებში რო ცხოვრობს ხალხი, იმ პანჯერასთანო, იმ პატარა იმაშიო, ის მწვანელი მაინც დავთესეო და ჩემი მწვანელი მაინც ამაქო, ზოგიერთს მოუწერია, რომ ის ეთიური პამიდორი ამომივიდაო იმაშიო. Панჯარასთანო, ანუ აი მე რა მინდა გითხრათ, იცი, მე ვქადაგებ ყოველთვის, სულ ესე ვიყავი და რამდენიმე წელია მე ეს ცხოვრებაში აღვისრულე და იმედია უფრო მეტად ავასრულებ ამას, იმიტომ რომ გავაფართოვებ იმ ჩემ ყველაფერს, რაც ჩანაფიქრი მაქვს, რომ იყოს სრულყოფილი პროდუქცია მქონდეს და იმას მაინც ვიჭამდე, რაც შემიძლია, რომ მე ჩემით მოვიყვანო და მე ჩემით მოუარო. Da, მქონდეს ჩემი ბიოპროდუქტი, ხო? Mere. A, da, რა ქვია, წონა, ხო? Სიმსუქნე. Ну, სიმსუქნე ზოგადად მე რატო დავიწყე ეს ყველაფერი, რომ დღევანდელი ინდუსტრიიდან გამომდინარე, არც იცით, აი, რომ დავფიქრეთ უმეტეს შემთხვევაში